შეიქმნა საპარლამენტო კრიზისი. ყველაზე დიდი რაც შეიძლება მოხდეს ის რომ აღარ იარსებოს უმრავლესობის სტატუსის მქონე გაერთიანება. მოგახსენებათ რომ უმრავლესობა იქმნება და ითვლება შექმნილად იმ შემთხვევაში, თუ კი ფრაქციათა ერთობაში შედის სულ ცოტა 76 პარლამენტის წევრი. ასეთ შემთხვევაში იქმნება, შეიძლება შეიქმნას უმცირესობაც, თუ უმრავლესობა არ შეიქმნა, ვერც უმცირესობა ვერ შეიქმნება. ასეთი არის რეგლამენტის მოთხოვნა. მაგრამ მე არ მგონია, რომ ასეთი ვითარება შეიქმნას და რომც შეიქმნას, არ არის პრობლემა, პარლამენტი იმუშავებს ჩვეულებრივად. ისევე როგორც დღეს ხდება მთელ რიგ საკითხებზე შეთანხმებების მიღწევა, ვთქვათ, უმრავლესობის ფარგლებში, რაც ნიშნავს იმას, რომ შეთანხმება ხდება უმრავლესობაში შემავალ ფრაქციებს შორის, ასევე გაგრძელდება ასეთი შეთანხმებები ფრაქციებს შორის, თუნდაც ისინი არ იყვნენ გაერთიანებული უმრავლესობაში. ხო, არის მთელი რიგი საკითხები იყო ამ ორი წლის განმავლობაში, როდესაც გადაწყვეტილების მიღება სჭირდებოდა უფრო მეტი ხმა, ვიდრე უმრავლესობის წევრები იყვნენ. და ასეთ შემთხვევაში ხდებოდა შეთანხმება სხვა ფრაქციებთან, ვინც არ იყვნენ უმრავლესობაში. და ბევრგან არის ხოლმე სხვადასხვა დროს ასეთი ვითარება. ამიტომ აქ მე ვერ ვხედავ რაიმე ისეთ სერიოზულ პრობლემას. თუნდაც ავიღოთ ისევ თავისუფალი დემოკრატების ფრაქცია, ბუნებრივია, რომ ამ ფრაქციასთან იქნება ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა. მე ვგულისხმობ არა მხოლოდ თქვათ რესპუბლიკელების ფრაქციას, რომლებიც იდეოლოგიურად ძალიან ახლოს არიან თქვათ თავისუფალ დემოკრატებთან, ორივენი ჩვენ ვართ ლიბერალური საერთაშორისო გაერთიანების წევრი, ასევე თავისუფალ დემოკრატებს ექნებათ ბუნებრივია თანამშრომლობა უმრავლესობაში შემავალ სხვა ფრაქციებთანაც. რადგან ბევრ საკითხში, ძალიან ბევრ საკითხში არის პოზიციათა თანხვედრა. პრეზიდენტი ვერ დაითხოვს მთავრობას, იმიტომ რომ ასეთი უფლება პრეზიდენტს აღარ აქვს. ჰქონდა ადრე პრეზიდენტს ასეთი უფლება, დილით რო გაიღვიძებდა, იმის დამხრივ მარცხენა ფეხზე ადგებოდა თუ მარჯვენა ფეხზე, მას შეეძლო მთავრობა დაეთხოვა ერთი ხელის მოწერით. დღეს ასეთი უფლება პრეზიდენტს უკვე აღარ აქვს და ეს ჩვენ შევცვალეთ ერთი წლის წინ. წელიწადზე მეტი გავიდა, რაც შევცვალეთ კონსტიტუციის ეს ნორმა. არც პარლამენტის დათხოვის უფლება არ აქვს პრეზიდენტს. პარლამენტის დათხოვა პრეზიდენტს შეუძლია ერთადერთ შემთხვევაში. თუ ბიუჯეტი არ იქნა მიღებული, არც წელს, არც მომავალი წლის 1 მარტამდე, თუ ამის მერე დაიწყო მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცესი და უნდა დაიწყოს, თუ ბიუჯეტი არ იქნა მიღებული, თუ ეს პროცესი ვერ იქნა მიყვანილი ბოლომდე, ანუ პარლამენტმა მთავრობა თუ ვერ შეცვალა, აი მხოლოდ მაშინ შეეძლება პრეზიდენტს პარლამენტის დათხოვნა. ამიტომ ასეთი ტიპის კრიზისისაგან ძალიან მაღალი პროცენტით არის დაცული ქვეყანა. და ეს კარგია. ჩვენ 2012 წლის არჩევნების მერე, როდესაც ხელისუფლებაში მოვედით, ის კითხვა, რომელიც თქვენ დასვით, ასეთი კრიზისების შესაძლებლობა იყო. და დიდი გაჭირვებით, მაგრამ მოახერხეთ ამ ნორმების, ამ კონსტიტუციური ნორმების შეცვლა, ისე რომ ასეთი სახის კრიზისებისგან ქვეყანა დაცულია. რაც შეეხება იმას, რომ შესაძლებელია პარლამენტსა და მთავრობას შორის წარმოიქმნას რაღაც უთანხმოებები, შესაძლებელია, მაგრამ ამ უთანხმოებებიდან გამოსვლის გზები დღეს უკვე არის. სასურველია, რომ ასეთი უთანხმოებები არ იყოს. სასურველია, თუ იქნა, რაც შეიძლება ნაკლები იყოს ასეთი უთანხმოებები, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის იმას, რომ სტაბილურობა იყოს ქვეყანაში. ეს არის არა მარტო ჩვენი ნერვებისთვის საჭირო და ჩვენი სიმშვიდისთვის. ეს არის საჭირო
ეკონომიკისთვის, ეკონომიკის განვითარებისთვის. კრიზისულ ვითარებებში, არასტაბილურ ვითარებებში, ეკონომიკა არათუ არ ვითარდება, არამედ პირიქით ხდება მისი დაქვეითება. და ეს ძალიან მძიმე შედეგების მომტანი იქნება. და შეიძლება პრეზიდენტის ვიზის პარლამენტში მის ინიციატივას უშიშოს მოსამდე მე ასე ვიტყოდი, პრეზიდენტს, ეს კონსტიტუცია განსაზღვრავს ორ შესაძლო ურთიერთობას, ურთიერთობის სახეს პრეზიდენტისა პარლამენტთან. ერთი ეს არის პრეზიდენტის ვალდებულება და ერთი მხრივ და პარლამენტის ვალდებულებაც მეორე მხრივ, რომ პრეზიდენტმა პარლამენტს წელიწადში ერთხელ წარუდგინოს მოხსენება ქვეყნის მდგომარეობის შესახებ. ეს არის ორმხრივი ვალდებულება. და ეს უნდა მოხდეს უშუალოდ პარლამენტში. რაც შეეხება მეორეს, მეორე ნორმა არის ასეთი, რომ პრეზიდენტი უფლებამოსილია მიმართოს ხალხს და პარლამენტს. ზუსტად ასეთი ჩანაწერია კონსტიტუციაში. რას ნიშნავს მიმართვა? ხა, პრინციპში პარლამენტის გადასაწყვეტია შემდგომ მოუსმინოს პრეზიდენტს უშუალოდ პარლამენტში, თუ მოისმინოს მხოლოდ პრეზიდენტის მიმართვა. ასე ვთქვათ, აქ ვალდებულება იმისა, რომ პრეზიდენტი უშუალოდ პარლამენტში მოუსმინოს პარლამენტს. ასეთი ვალდებულება არ წერია კანონში. ეს დამოკიდებული არის სურვილზე, მიზანშეწონილობაზე, როგორ გადაწყდება ეს საკითხი. მე სიმართლე გითხრათ, მე ვერ ვხედავ პრობლემას, რომ პრეზიდენტს პარლამენტში მოუსმინოთ. მე არ მაქვს ინფორმაცია ამის თაობაზე. და რაც შეეხება რეპუბლიკური პარტიის შეერთებულ საუბარი გამოყოფა. თქვენ არ ხიეჟენთ ეს კითხვა. მე მგონი ამ კითხვაზე უკვე რამდენიმე ჯერ იქნა გაცემული პასუხი. გუშინ, გუშინ წინ, იმის წინ, რომ რესპუბლიკური პარტია და ფრაქცია პარტია არაპირებს კოალიციიდან გასვლას, ფრაქცია არ გეგმავს უმრავლესობიდან გასვლას. შეიძლება ასევე პროკურატურის თემის ხოშილება, რომ ალასანიაზე უნდა იყოს პოლიტიკური დევნა, ის ის დაკავება. პოლიტიკური დევნა კანონით არის აკრძალული და ისჯება, ამიტომ პოლიტიკური დევნა ვერ განხორციელდება და თუ ვინმე პოლიტიკური დევნა დაიწყო, ის უნდა დაისაჯოს. ხოლო რაც შეეხება სისხლის სამართლებრივი საკითხს, მე არ მგონია, რომ საქმე აქამდე მივიდეს. ჯერჯერობით იმ კითხვაზეც არ არის ჩემთვის ცხადი პასუხი, საერთოდ იყო თუ არა დანაშაული. როცა საქმე იქნება გამოძიებული და დაიდება საქმის მასალები, აი მე შეიძლება შევაფასოთ. საფუძვლიანი იყო ის, რაც მოხდა, თუ უსაფუძვლო იყო. დასკვნებიც მე მგონი მე უნდა გავაკეთო. დღესდღეობით მხოლოდ ვარაუდები შეიძლება გამოვითქვას. მე კი არ მიყვარს ვარაუდების თაობაზე საუბარი. მე არც იმას გამორიცხავ, აქედა რო გავალამ, თუ საგური ჩამოვარდეს თავზე, დამეცეს და მე მოგიწიოთ პანაშვიძე მოსვლა, თუ კი ისურვებთ. როგორ გითხრათ, მე რელევანტურია მისი კანდიდატურა ამ პოზიციაზე? რა, როგორ გითხრათ, იცით, მინისტრის თანამდებობა საზოგადოდ, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობა. და ეს სრულებით არნიშნავს იმას, რომ მინისტრი უნდა იყოს, ვთქვათ, სათანადო პროფესიის მქონე. Ну, მაგალითისთვის გეტყვით, ერთ სამინისტროს დაგისახელეთ. შრომის, ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა მინისტრი რომ არის. აბა მითხარით, ეს მინისტრი რა სპეციალობის მქონე უნდა იყოს? უნდა იყოს სოციალური სფეროს სპეციალისტი, უნდა იყოს ექიმი, თუ რა ვიცი, პროფკავშირებისში დიდი გამოცდილების მქონე, რადგან შრომას უკავშირდება ეს სამინისტრო, ხო? ეგ ასე მარტივად არ არის. მაგალითად,
ევროინტეგრაციის მინისტრი, რა სპეციალობის უნდა იყოს? Რა არსებობს სპეციალობა ევროინტეგრაციის სპეციალობა? დიპლომში ვინმეს უწერია ასეთი რა? ბევრი მაგალითი, ბევრი ასეთი. კულტურის მინისტრი, რომელი სპეციალობის უნდა იყოს? მუსიკოსი უნდა იყოს, მხატვარი, მწერალი, პოეტი? Ну, ასე არ არის საქმე. ასევეა თავდაცვის სფეროშიც. Თქვენ იცით ალბათ, რომ ევროპის არაერთ ქვეყანაში თავდაცვის მინისტრი არის ქალი. Да кали, რომელსაც არანაირი სამხედრო განათლება არ ჰქონია. Вот, რომ ამის გამო პროფესიონალი არ იქნება, არ არის. ეს არის პოლიტიკური თანამდებობა, როგორც მოგახსენეთ, ის უნდა იყოს კარგი ორგანიზატორი. Расაკვირველია, მას უნდა კონდეს გარკვეული ცოდნა, вот, ასეთ საკითხების გადაწყვეტისა და მე უფრო მეც ვიტყოდი, მას უნდა კონდეს უნარი მოусმინოს იმ სპეციალისტებს, ვიც პროფესიულად იცის ეს საქმე, რომელიც ეხება სამხედრო აღმშენებლობას, რომელიც ეხება თავდაცვას. Და შემდგომ აი ამ მრავალმხრივი ანალიზის საფუძველზე მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. აი ეს არის. ახლა ბატონ მინდიაჯანელიძეს მე ახლოს არ ვიცი, რომ სულ რამდენიმეჯერ ქონია მასთან შეხვედრა სხვადასხვა საკითხებზე. ის საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა კონტრდაზვერვის უწყებაში, ანუ ზოგადად უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებში. როგორც ჩანს, ის არის სპეციალისტი. დანარჩენი როგორი მინისტრი იქნება, ძალიან მალე გამოჩნდება. არც ალასანი არ იყო თავდაცვის სფეროს სპეციალისტი, ის მოგეხსენებათ, სახელმწიფო უშიშროების უწყებაში მუშაობდა დიდი ხნის განმავლობაში, როგორც მინისტრი ცუდი არ აღმოჩნდა. Тут уж ხედავთ ჩვენი ჯარის მდგომარეობას. Асе რომ მინისტრები არიან, შეიძლება საგარეო საქმეთა სამინისტროში ჯერ კიდევ არიან. მინისტრი დანიშნულება საგარეო საქმეთა სამინისტროში ჯერ კიდევ. მე ვიტყოდი, არა, ვერ ხდება საგარეო, მე ვიტყოდი, არ მომხდარა, არ დანიშნულა ჯერ. Ну, мы же დანიშნულა ჯერ ქვეყნებში, ასე რომ ევროკავშირში და ამერიკაში წარმოადგენენ მინისტრები, შეხედულა ასე, მინისტრები ზონის ევროკავშირში. Ай, თუ არის პოლიტიკური კრიზისი არა. არა, არ არის, იმიტომ რომ როდესაც მინისტრი არ არის და მინისტრი შეიძლება არ იყოს სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგალითად იმის გამო, რომ ის გადადგა, იმის გამო, რომ ის გაათავისუფლეს თანამდებობიდან, იმის გამო, რომ ის ავად გახდა და ვერ ასრულებს თავის მოვალეობას. ასე დროს მინისტრის მოვალეობას ასრულებს მინისტრის მოადგილე. ცხადია, ეს თანამდებობა რაც შეიძლება სწრაფად უნდა იქნეს დაკავებული, ანუ რაც შეიძლება სწრაფად უნდა დაინიშნოს მინისტრი, რათა თუნდაც აი ეს კითხვები და გაურკვევლობა აღარ იყოს. თქვენ უნდა გავიწყდებათ, რომ პროკურატურა დღეს კანონის შესაბამისად არის აღმასრულებელი ხელისუფლების სტრუქტურაში. პროკურატურა ორგანიზაციულად შედის იუსტიციის სამინისტროს სისტემაში. ზოგად ხელმძღვანელობას პროკურატურისას კონსტიტუციის თანახმად ახორციელებს იუსტიციის მინისტრი და მთავრობის ხელმძღვანელი არის პრემიერ-მინისტრი. ამიტომ ნებისმიერი უწყება, ნებისმიერი დაწესებულება, რომელიც შედის აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ექვემდებარება პრემიერ-მინისტრს. ასე რომ, ამაში ვერაფერს საოცარს მე ვერ ხედა. რაც შეეხება განსაიდუმლოების საკითხებს, ხო? მე ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ აი იმ ტიპის საიდუმლოებები, რომლებზეც იყო საუბარი, რამდენადაც მახსოვს, მათი განსაიდუმლოება შედის პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებაში. უბრალოდ გადასამოწმებელი არის რაღაც საკითხები, რომელთა განსაიდუმლოებას წყვეტს პრეზიდენტი და რაღაც საკითხები, სადაც განსაიდუმლოებას წყვეტს პრემიერ-მინისტრი. არის მთელი რიგი საკითხები, სადაც დასაიდუმლოება, განსაიდუმლოებას წყვეტს უწყების ხელმძღვანელი. ასეც არის. ასე რომ აქ მე ვერაფერს საოცარს ვერ ხედავ.